ნუ კობახიძემ დღეს ისევე აღიარება და პოლიტპატიმრებს გამოუშვებდა რაღაცა. ნუ იმდენად მნიშვნელოვანია მათთვის. არ აღიარება იმდენად მნიშვნელოვანია და თუ კი აღიარებას მიაღწევენ ისინი ალბათ დაალაგებენ, იმიტომ ევროპასთანაც და ამერიკასთანაც. რა გინდა ძმაო, იგენი მაღიარებს და შენ რა გინდა, დაალაგებენ აუცილებლად, იმიტომ ევროპასაც უკვე მოვწყინდით, კისერში ვართ ამოსული და მსოფლიოში იმდენი პრობლემებია ხა ჩვენ გარდა, რომ არ ვიცი რა და ხო და ამით მინდა იმის თქვა, რომ აუცილებელია პირიქითი პროცესი დაიწყოს და ყოველი აქციას ალბათ ქონდეს წინ, არ გაღიარებ და რა ვიცი, ყველამ რო ჩავწეროთ ვიდეოები, ვინც ამ აზრზე ვართ და ყველამ ჩავწეროთ ვიდეოები სათითაოდ, განსაკუთრებით ემიგრაციამ, რომელსაც ასე თუ ისე საფრთხე არ გვემუქრება იმ ხელისუფლებიდან, ისე საფრთხე აქაცაა მაგ ხელისუფლებიდან, მაგრამ ნუ ახლა იმდენი არაა ყოველ შემთხვევაში. და იქნებ ემიგრანტებმა მაინც დავიწყოთ, ყოველ დღე ჩავწეროთ ვიდეო თითო-თითოთ. არ გაღიარებ, რამდენიმე წამიანი, მე მგონი არ იქნება ცუდი მათი ნერვებზე თამაშისთვის და ნუ რაღაცის გააქტიურებისთვის, იმედის გაჩენისთვის, ბრძოლის ჟინის გაღუვებისთვის, რა ვიცი კიდევ რა სიტყვა ვიხმარო აღარც ვიცი, მაგრამ რო წაადგება საქმეს, ამაში ვარ დარწმუნებული. მადლობთ ყურადღებისათვის.